ויש שומרון דברים פיקרות, כדאו ופרו מתת ופרו צדירת ופרו חרמת ונדצ'או סודת. אם סגית חפס, אם פרובלמפס, רואו לסגז דרס צ'ני אריס עדי כנסיס צידושה. ניסיתי סגית חבי, רואו לצער סוג שאיכו, תאריס צינרדילה שצודו, דרס Мячни Адамьяс, понебрим Мовленат. Да, эс уаркопити Мовленеби Адамьясу да Дагананус. Эрц эсарис, эрц скесиени, корзинебеби. ეს იმდენად ცივეცოდა, რომ ამაზე ლაპარაკიც არ შეიძლება ტაძარში, ამის ხსენებაც არ შეიძლება. დიდება უფალს და მადლობა უფალს, რომ ჩვენი ხალხი, ჩვენი ერი გრძნობს ამ წოდვას, საერთოდ ამ ახალ მოვლენებს. გლობალიზაციის პროცესი, რომელიც დღეს არის მსოფლიოში, ვითარდება მსოფლიოში, არ შეიძლება ჩვენ შევაჩეროთ. ეს გარდაუვალი პროცესია, მაგრამ აქედან ჩვენ უნდა ავარჩიოთ ის, რაც ჩვენთვის სასარგებლოა, რაც ჩვენთვის საჭიროა. ეს შეეხება სულიერ ცხოვრებას თუ მატერიალურს, და რაც ეწინააღმდეგება ღვთის კანონს, მართლმადიდებლობას, რაც ეწინააღმდეგება ქართველი ხალხი ვერ მიიღებს, არ მიიღებს.